მოხდა ის, რომ ჩვენ ქართველები ერთმანეთს აღარ გითხავთ ევროპის ჩემპიონატზე ვის გულ შემატკივრო. ჩვენი გვყავს უკვე როგორც რაგბიში, როგორც კალბურჩი, როგორც კალათბურთში, ფეხბურთშიც ეს კითხვა მოიხსნა და ეს არის საოცარი განცდა და განწყობა. სიხარული დადგა ქალაქში, ეს მატჩიც არაჩვეულებრივი იყო. ორივე გუნდი თავდაუზოგავად თამაშობდა, საინტერესო მატჩი გამოდგა, უდაძაბულესი პენალტების სერია. პენალტებზეც ასეთი აიწონა იყო და საბოლოო ჯამში გამიმარჯვდა. ისეთი სიხარული დადგა მართლა ქალაქში, გავედი რუსთავაზე მერე და ყველა ერთმანეთს ულოცავ და ერთი რაღაც ჩახუტება გვინდოდა ყველას ერთმანეთთან. მინდა მთელ საქართველოს მიულოცო ეს ისტორიული მოვლენა, საქართველოს საფეხბურთო ნაკრების ესოდენი წარმატება. 1981 წლის შემდეგ მე ასეთი სიხარული ნაკლებად მახსოვს და ბედნიერი ვარ, რომ განმეორდა კვლავ ეს შეგრძნება ქართველ ხალხში. გილოცავთ გამარჯვებას, ვულოცავ ჩვენს ფეხბურთელებს, შესანიშნავ თამაშსა და გამარჯვებას. ჩემთვის გუშინდელი გამარჯობა ეს იყო, ძალიან დიდი ნიშანი ოპტიმიზმისა და ძალიან გამახარა იმ ფაქტმა, რომ მე პირადად ასეთი განცდა მქონდა, რომ ბევრი რამე თურმე საინტერესო შეიძლება გავაკეთოთ ჩვენ ქართველებმა და ერთ-ერთი იყო მოგება სტადიონზე. მილოცვასთან ერთად საქართველოს მინდა უსურვო ის, რომ ძალიან მალე ევროპის ჩემპიონატზე გასვლა, მსოფლიო ჩემპიონატზე გასვლა აღარ ყოფილიყოს დიდი ზეიმი. ყოფილიყოს უბრალოდ ესეთი მოვლენა, რომელიც, ხო, აბარა, როცა რო ვიტყვი. მარტო სპორტული მოვლენა არ არის, ზოგად ეროვნული მოვლენა არის, დიდი იმედი ჩაგვისახეს ყველანაირად. აი, ხო არის, გამარჯვების ზეზე ვდგებით მართლა ისეთი განცდა გაქვს და მიღწეულით კი არ დაგვაყოფილდეთ. არამედ რაღაცა არ დავისვენოთ ამ გვირგვინის ფოთლებზე, ასე თქვა და მეტი და მეტი წარმატების საწინდარი იყოს ეს ყველაფერი. ძალიან გამიხარდა და ამაღელვებელი იყო ის, რომ თითქმის ყველა თაობის აბსოლუტურად დაკავშირებული თუ არ დაკავშირებული ფეხბურთთან, გულშემატკივარი თუ არა გულშემატკივარი იყო გუშინ ქუჩაში და ზეიმობდა, სიხარულს ვერ მალავდა და ამ ყველაფერმა შექმნა ძალიან ძალიან დიდი მუხტი და ემოცია. მე მგონია, რომ 4-მა მთავარმა სიტყვამ განაპირობა ჩვენი წარმატება. პირველი ეს არის სიყვარული. სიყვარულოდ არაფერი ხდება და ჩვენს ნაკრებს ეთყობოდა, რომ ის იბრძოდა საქართველოსთვის, იბრძოდა იდეისთვის, რომელიც მოსწონს, რომელიც უყვარს და რომელსაც პატივს მიაგებს. მეორე სიტყვა, რა თქმა უნდა, არის პასუხისგებლობა. ჩვენ ბევრი საქმე გავიფუჭებია ქართველებს არასათანადო პასუხისგებლობით, რომ მოპყრობივართ მის განხორციელებას. ჩვენ ბიჭებს ეთყობოდათ, რომ ეს თვისება ნამდვილად არ აკლდა. მესამე არის რაციონალური ემოცია. ჩვენ ემოცია გადაგვძალავს ხოლმე ხანდახან, მაგრამ ამ შემთხვევაში რაციონალიზმა იმარჯვა, როგორც რუსთველი ახსენებს ერთგან, ეს იყო გონიერი გულის გამარჯვება. და სულ ბოლო სიტყვა, რომელიც უნდა ვახსენო, ეს არის სინერგია. ეს გამარჯვება მოიპოვეს არამხოლოდ ფეხბურთელებმა მოედანზე, არამედ მთელმა ქართველმა ხალხმა, რომელმაც გააერთიანა თავისი ნებისყოფა და თავისი სურვილი, რომ ჩვენ ქვეყანას გამარჯვება ეხილა. ყველა ჩვენ ფეხბურთელს უზარმაზარი მადლობა ამ ხელა სტრესის ქვეშ ასეთი რეზულტატის დადებისათვის. ცალკე განსაკუთრებული მადლობა მწვრთნელს. ყველას მადლობა, ვინც რამენაირად წვლილი შეიტანა ამ სიხარულში. მე ერთი რაღაცა ის ვიცი, რომ აწი რამდენჯერ ვახსენებ, როგორ გიждები მამარდაშვილზე, მე ვიგულისხმებ ორივე დიდ ქართველ მამარდაშვილს და ძალიან მაგარი სანახავი იყო გამარჯვებული საქართველოს და ქართველების ნახვა, იმიტომ რომ ეს ალბათ ყველაზე დიდი გამარჯვება იყო, რაც კი დამოუკიდებლობის შემდეგ ჩვენ მოგვიპოვებია. მასიური, დიდი, ყოვლისმომცველი და ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ჩვენი ქვეყნის აი ამ ბოლო ახალი ისტორიის მანძილზე. დავრწმუნდით ქართველები, რომ ქართველობა გულისხმობს გამარჯვებებს, ოპტიმის და რა თქმა უნდა მიზნის მიღწევას. გელოცავთ ყველას, ჩემთვის ეს გამარჯობა იყო უდიდესი სიხარულის და ოპტიმიზმის მომტანი. ამისთვის ძალიან მადლიერი ვარ. თითოეულ ჩვენგანს მისცეს იმედი, როგორც ფეხბურთელებმა ასე გვასახელეს, ისე ჩვენ საქმეებში, ჩვენ სისახელოდ და რაღაცა ოპტიმისტურად ვიყოთ. მართლა დიდი ოპტიმიზმის რაღაცა მუხტი მოგცეს ჩვენმა ბიჭებმა, მადლობა ამისთვის და ბედნიერი ვარ ამის გამო. წარმატებას უსურვებ ჩვენებს ევროპის პირველობაზე და ჩვენ ყველანი კვლავ გავერთიანდებით ამ წარმატების
საერთო ძალებით მისაღწევად.